როდესაც იესო ქრისტე იშვა ახლა ჩუბელ მაცხოვარს ანგელოზებმა ძღნათ გალობა შესწირეს. პალესტინელმა მწყემსებმა, რომელთაც არაფერი ებადათ მსახურება და თაყვანისცემა. ხოლო აღმოსავლეთის მეფეებმა, მოგვებმა, მას მოართვეს დიდძალი ოქრო, გუნდრუკი ანუ საკმეველი და ნური, ანუ ძვირფასი ნაცაცხებელი. ჩვენ დღესასწაულობთ უდიდეს საკაცობრიო მნიშვნელობის ზეიმს. ეს არის იესო ქრისტეს შობის 2000 წლის თავი და ბუნებრივია თითოეულმა ჩვენთაგან დასვას ასეთი კითხვა: ჩვენ რა მივართვართ უფალ საჩუქრად? ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე ძვირფასი საჩუქარი და ჩვენ შეიძლება უფალს მიუძღვნოთ, ეს არის სინანული. სინანული 2000 წლის განმავლობაში ჩადებული ზოდების და შობური შეცდომების გამო. და ქართველმა ხალხმა ეს დამოკიდებულება გამოხატა 25 დეკემბერს 1999 წლის 25 დეკემბერს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ინტრონიზაციის დღეს, როდესაც ჩვენმა პატრიარქმა სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძარში ქართველი ერის სახელით წაიკითხა საყოველთაო აღსარება. და სწორედ 2000 წლის განმავლობაში და განსაკუთრებით მეოცე საუკუნეში ჩადენილი წოდების გამო და მთელ ერს მიანიჭა შემდეგ. მაგრამ აღსარება, ეს არის სინანულის ერთის მხრივ გამოხატულება, მაგრამ მხოლოდ დასაწყისი სინანულისა. სინანული ეს არ არის მხოლოდ გრძნობა, არამედ ეს არის საქმე. სინანული ჩვენ უნდა გამოვხატოთ საქმეში. და აი ამ სინანულის გამოხატულება, აი ამ ზეიმის აღნიშვნა, სწორედ ესე იგი იესო ქრისტეს შობის 2000 წლის თავის ზეიმის აღნიშვნა იქნება სწორედ სინანულის გამოხატულება. და პირველი საქმე, პირველი მოქმედება, რომელიც აღსრულდა, ეს არის აი ეს თვითონ ეს 2000 წლის შობის დღესასწაული, რომელიც ქართველმა ხალხმა საგანგებოდ აღნიშნა. უპირველეს ყოვლისა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი და საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტი და დიდი დელეგაცია ჩვენი ქვეყნის იმყოფებოდა იერუსალიმში ამ წინვალის დღესასწაულო დღეებში და ჩვენმა პატრიარქმა და ჩვენმა დელეგაციის წევრებმა მიიღეს მონაწილეობა საზეიმო საშობაო წირვაში, რომელიც აღევლინა ბეთლემში, სადაც მოხდა იესო ქრისტეს შობა. და აი რამდენიმე დღის განმავლობაში, როდესაც ჩვენი დელეგაცია იმყოფებოდა იერუსალიმში, მათ მოილოცეს სიწმინდეები. თითქმის ყველა წევრი ამ დელეგაციის ეზიარა, მათთვის აღსარება მიიღეს წმინდა ზიარება და იქნა აღვლენილი განსაკუთრებული ბოძვა სრულიად საქართველოსთვის. საქ თბილისში და საქართველოს სხვა ქალაქებსა და სოფლებში შობის დღესასწაული ასევე განსაკუთრებულად იყო აღნიშნული. აღდგა, შეიძლება ითქვას, რომ უკვე აღდგა თანდათანობით ხალხური ტრადიცია შობის დღესასწაულის აღნიშნულა, აღნიშნისა, რომელსაც ეწოდება ალილუ. ალილუ თვითონ სიტყვა მოდის ებრაული სიტყვიდან ალილუია, რომელიც ნიშნავს დიდება ღმერთს. ალილუს ტრადიცია გულისხმობს მორწმუნეების, გალობლების, სასულიერო პირების საზეიმო მსვლელობას ქალაქებსა და სოფლებში, ქუჩებში და ადამიანებისადმი აი ამ დღესასწაულის მიუძღვას. და ეს 7 იანვარს, ახალი სტილი 7 იანვარს, ანუ ძველი სტილი 25 დეკემბერს საქართველოში ფართო მასშტაბით აღინიშნა. სწორედ აი ამ დღესასწაულის, აი ამ მაცხოვრის შობისადმი განსაკუთრებული დამოკიდებულების გამოხატულება იყო კიდევ ერთი მოვლენა, რომელიც შობის დღესასწაულს მიეწვა. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმიდესსა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით მოეწყო ლოცვითი მსვლელობა კავკასიონზე, მყინვარწვერზე, სადაც 4100 მეტრის სიმაღლეზე მდებარეობს ბეთლემის გამოქვაბული. გამოქვაბული, რომელშიც მოღვაწეობდნენ წმინდა ბერები და რომელსაც ეწოდა ბეთლემი. სწორედ მაცხოვრის შობის აღსანიშნავად. ეს მოგზაურობა დაიწყო 1 იანვარს და გაგრძელდა ერთი კვირის მანძილზე. მიზანი ამ მოგზაურობის იყო ის, რომ ღამე, შობის ღამეს წირვა ჩატარებულიყო სწორედ ბეთლემის გამოქვაბულში. თუ როგორც მოგახსენეთ, ბეთლემის გამოქვაბული მდებარეობს 4100 მეტრის სიმაღლეზე. უხსოვარი დროიდან იქ მოღვაწეობდნენ წმინდა მამები. გამოქვაბულის ახლოს არის ნამონასტრალი,
და როგორც მეცნიერები ათარიღებენ და ვარაუდობენ, ის უნდა იყოს დაახლოებით მე-6 მე-8 საუკუნის მონასტერი და ბეთლემის გამოქვაბულის ახლომახლო კიდევ არის სხვა გამოქვაბულები, სადაც ნამდვილად ბერებს უცხოვრიათ. თვითონ ბეთლემის გამოქვაბული დაკავშირებული არის იოსებ ხუცესის სახელთან, რომელიც გადმოცემით 1799 წელს ასულა მყინვარწვერზე და ეს ასულაც დაკავშირებული არის ძალიან საინტერესო გადმოცემასთან. გადმოცემით თითქოს და მყინვარწვერზე ინახებოდა პირველი ებრაელი პატრიარქის აბრაამის კარავი და თვით უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს აკვანი. თითქოს გადმოცემა ეს იოსებ დავით ბატონიშვილს უწერია კალმასობაში იოსებ ხუცეს თითქოს და უნახავს ეს აბრაამის კარავი, რომელიც იდგა უსვეტოდ და უსაბელოდ და ნაჭერი ამ კარვისა მას ჩამოუტანია ერეკლემებისათვის. ამის შემდეგ მათ გამოუკვეთავთ იოსებ ხუცესსა და დიმიტრი პიცხელაოს ადგილობრივ მკვიდრს, გამოუკვეთავთ გამოქვაბული და იქ უცხოვრიათ 20 წლის განმავლობაში. ეს გამოქვაბული და საერთოდ გამოქვაბულები აღმოჩენილი იქნა ჩვენი საუკუნის დასაწყისში და 1958 წელს ქართულ თავსულთა ჯგუფმა ალიოშა ჯაფარიძის ხელმძღვანელობით შეისწავლა ძალიან კარგად ეს გამოქვაბული. მოგვიანებით კიდევ მრავალ წელს იყვნენ აქ დასვლელები ასული და რამდენიმე წლის წინ ძალიან საინტერესო ესეთი მონაპოვარი აღმოჩნდა გამოქვაბულში ყინულის ქვეშ. დასვლელებმა იპოვეს სანთლის ნამწვავი, ძველი სანთლის ნამწვავი, ან ძველი ბერების, რომელიც ინახება დღეს საპატრიარქოში და ამ სანთელში ძაფის ნაცვლად არის ბალახის ღერო ჩადებული და ასეთნაირად იწვება ეს სანთელი. Ну, თქვენიცით რომ წმინდა ილია მართალს, ილია ჭავჭავაძეს აქვს პოემა დაწერილი განდეგილი, რომელიც აი ამ გამოქვაბულს ეძღვნება. რა თქმა უნდა, ამ პოემაში აღწერილი ამბავი, ეს შეთხზული ამბავია, ლეგენდაა, მაგრამ მაინც ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს იმას, რომ ბეთლემის გამოქვაბული ძალიან დიდი ხურადღების ქვეშ იყო ქართველი ხალხის მხრიდან და ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე წმინდა ადგილი საქართველოში. სწორედ ამან გადაგვაწყვეტინა ჩვენ, რომ დაგვეგეგმა ასეთი მოგზაურობა და წირვა ბეთლემის გამოქვაბულში. როგორც მოგახსენეთ, ჩვენი მოგზაურობა დაიწყო 1 იანვარს. ჩვენ გქონდა შეხვედრა კათოლიკოს პატრიარქთან 1 იანვარს დილით, პატრიარქმა დაგულცა და ამის შემდეგ ჩვენ გამოგზავრეთ უკვე ფასბეკში. ჩვენ ორი დღე დაგვჭირდა მომზადებისათვის და ორშაბათს დილით 3 იანვარს დილით ადრე ჯგუფი დაადგა გზას. პირველი ეტაპი ჩვენი მოგზაურობისა იყო მსვლელობა მეტეოროლოგიურ სადგურამდე, ანუ მეტეოსადგურამდე, როგორც მას უწოდებენ. ეს არის კაპიტალური შენობა, რომელიც აშენებული არის მე-20 საუკუნის პირველ ნახევარში და იგი დიდხანს ასრულებდა მეტეოროლოგიური სადგურის ფუნქციას. ამჟამად მეტეოსადგური აღარ მოქმედებს, მაგრამ თვითონ ეს შენობა ალპინისტების სადგომად არის გამოყენებული. ეს შენობა მდებარეობს 3600 მეტრის სიმაღლეზე და პრაქტიკულად ყველა გასვლა მყინვარწვერზე სწორედ აი ამ შენობიდან ხდება. აქ ეს არის ესე ვთქვათ ის ადგილი, სადაც ალპინისტები ჩერდებიან, ისვენებენ და აიქიდან ემზადებიან მწვერვალზე გასვლისთვის. ჩვენ მეტეოროლოგიურ სადგურს მივახციეთ მეორე დღეს 4 იანვარს საღამოს, იმიტომ რომ ძალიან ესეთი ერთისხრივ დღე არის, ძალიან მოკლე ზამთარში და აუცილებლად დღის სინათლეზე უნდა მოხდეს ცვლილება და მეორე მხრივ იყო ქარი, თოვლი, რაც საკმაოდ ართულებდა გადაადგილებას. ერთი დღე ჩვენ შემდეგ გამოვიყენეთ დასვენებისათვის, ეს იყო 5 იანვარი და უკვე 6 იანვარს დილით დავიწყეთ სამზადისი ბეთლემის გამოქვაბულისკენ ცვლილებისათვის. ჩვენ დილიდან გავედით უკვე მეტეოროლოგიური სადგურიდან. მეტეოსადგური, როგორც მოგახსენეთ, 3600 მეტრზე არის, ხოლო გამოქვაბული 4100-ზე, ასე რომ ჩვენ უნდა გაგვეძლო საკმაოდ რთული მანძილი, დაახლოებით 500 მეტრი ვერტიკალური ესე იგი სიმაღლე უნდა აღვეღო ჩვენ. და ალპინისტების დახმარებით ჩვენ უკვე საღამოს 6 საათზე, უკვე როდესაც ბნელდება, ჩვენ უკვე ყველანი ვიყავით გამოქვაბულში.
Ну, გამოქვაბული წარმოადგენს ზომით ეს საკმაოდ მცირე პატარა ოთახი არის კლდეში, როგორც წმინდა ილია მართალი თავის განტოვება შემოს შეთხრილი არის ესე იგი ეს კლდეში. დაახლოებით ოვალური ფორმა აქვს, ისეთ მომრგვალებული ფორმა აქვს. Მისი ზომები არის დაახლოებით 3 მეტრი 3 მეტრზე, ესე იგი ეს ფართობი და სიმაღლეც ასევე ოვალური ფორმა აქვს და მაქსიმალური სიმაღლე არის 2.80. ესე რომ საკმაოდ პატარა ოთახი არის, მაგრამ ჩვენ მაინც ყველანი დავეტიეთ და როდესაც ჩვენ გამოქვაბულში ავედით, ჩვენ დავიწყეთ სამზადისი. იმიტომ რომ ჩვენ უნდა მოგვიმზადებინა და გვეკურთხებინა ეს გამოქვაბული როგორც ტაძარი, სრული წესით როგორც ხდება ტაძრის კურთხევა. დაახლოებით 2 საათი ჩვენ დაგჭირდა სამზადისისათვის. ჩვენ მოვაწყეთ ტრაპეზი, ავაწყეთ სამკვეთლო, ეს ყველაფერი იქნა ატანილი ალპინისტების მიერ. შემდეგ ჩვენ დავკიდეთ ხატები კედლებზე, დავამაგრეთ და თანდათანობით უკვე როდესაც მოწესრიგდა მეტნაკლებად ტაძარი, ჩვენ დავიწყეთ ღამისთების ლოცვა, რომელიც შედგება საშობაო ღამისთების ლოცვა სერობისა და ცისკრისაგან. და ჩვენ დავიწყეთ ლოცვა და ლოცვა სანამ ისე ტაძრის კურთხევა სრულდება ამ ღამისთების ლოცვის შემდეგ. Da lotus periyodçi çünkü seki ki de omzadet kargat da bu kadar daha kovit orisami saat ki de vesluz olarak zilde da sadrats daha kovit ormati saat istiyoruz ama işte vesluz da tam tarda da çünkü kovit omzadet tadris kurt kebis etmiş. Ak erti meta nişno zamanı parti muhta mı da o nişno çünkü velude buditrom ამე ეთერში იქნებოდა ჩვენი პატრიარქის საშობაო მოლოცვა და მართლაც ჩვენ რადიო მიმდებით დავიჭირეთ ესე იგი ეს პატრიარქის ხმა და ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო რომ გამოქვაბულში პატრიარქის ხმა გაისმა და ესეც არის ფირზე აღმოჩდილი ვიდეო ფირზე რომელიც ჩვენ გადავიღეთ. ამის შემდეგ ჩვენ უკვე შევდეგით ტაძრის კურთხევას. საქმე ის არის რომ ჩვენ შევაგროვოთ შემოწირულობა, შევაგროვოთ ძვირფასი ტონები იმის გამო, რომ ჩვენ გვსურდა რომ ტაძარში ყოფილიყო თავისი ჯურჭელი, ანუ ბარძიმ ფეშხური, რითიც უნდა აღესრულოს წირვა. და ეს ჯურჭელი თავისთავად ძალიან ლამაზი გამოვიდა, მაგრამ ავტორი ამ ჯურჭლისა წარმოშობით ისიც მოხევე გახლავთ გიორგი ყუდუშაური, მანიავად ყოფა და ვერ მოასწრო ბოლომდე ამ ჯურჭლის დამთავრება და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალი, რომელსაც ეწოდება ვარსკვლავი, ეს არის ლითონის კონსტრუქცია, რომელიც ეფარება ზემოდან, რომ შემდეგ გადასაფარებელი გადავაპაროთ, ეს ვარსკვლავი არ ქონდა. Ну, ჩვენ რა თქმა უნდა, რაღაც სამზადისი დავიჭირეთ, სახელდახელოდ რაღაც მოამზადეთ, შემცვლელი ამის, მაგრამ რა თქმა უნდა, ძალიან გულდასაწყვეტი იქნებოდა, რომ ამ ვარსკვლავის გარეშე ციგო ჩაგვეტარებინა და და ჩვენ როდესაც უკვე დავიწყეთ კურთხევის ლოცვა, ჩვენ გარედან მოგვისმა ხმა. Ну, რა თქმა უნდა, ახლა ჩვენ ვიცით, რომ ეს წყვეცი ქალი ვერ იქნებოდა, ესე იგი, განდეგილიდან, არამედ ეს ჩვეულებრივი ადამიანის ხმა იყო და მართლაც ერთ-ერთი ჩვენი მეგობარი ალპინისტი თამაშ არაშენიძე, ესე იგი, ამის თითქმის ორის ნახევარი იყო, როდესაც მოადგა გამოქვაბულს. Ну, პირველი რაც ჩვენ გავიფიქრეთ, ეს იყო საოცარი შიშის გრძნობა, იმიტომ რომ დღისიცაც კი ჩვენ მაგალითად ჩვენ ჯგუფს ორი დღე მოუნდა მარტო მეტეოსადგურამდე ამის. შემდეგ ეს კლდეზე რამდენიმე ადგილზე კლდეზე უნდა აცოცდეს ადამიანი რომ ამ გამოქვაბულთან მოხდეს და თან გზაზე არის კიდევ გამოსავლელი დაახლოებით 2 კილომეტრის სიგრძის ეგრეთ წოდებული გერგეთის მყინვარი, რომელზეც არის ძალიან დიდი ნაპრალები. Da ეს ნაპრალები არის თოვლით დაფარული და წინასწარ ვერავინ ვერ განსაზღვრავს. ამიტომ ალპინისტები ამ ადგილზე თოკით გადაგმულები დადიან და შეიძლება ადამიანი ჩაორდეს. Da უცებ ჩვენ ეს ყველაფერი რო წარმოვიგინეთ ღამე, ესე იგი, ეს ადამიანი ასეთნაირად, რა თქმა უნდა, ძალიან შეგვიშინა, მაგრამ მეტყობა ამის ღერთმა ხელი შეუწყო, ღერთმა მოიყვანა, თორე ეს ნამდვილი სიკვდილი, ესე იგი, ნამდვილად შეიძლებოდა, აი თითქმის აუცილებლად შეიძლებოდა ადამიანი დაღუპულიყო, მაგრამ რაღაც საოცარი ფაქტი იყო ამ ადამიანის მოსვლა. Ну, რა, ჩვენ ძალიან თოკით დაახმარეთ სასწრაფოდ ამოსვლაში და მან მობუდიშებით გითხრა, რომ აი ვარსკვლავი მოვიტანეთ და სწორედ აი იმ დროს, როდესაც ეს კურთხევა უნდა შესრულებულიყო, მან ეს ვარსკვლავი მოგვაწოდა და ჩვენ უკვე სრულად მთლიანი ესე იგი ჯურჭელი ვაკურთხეთ. ამის შემდეგ დაიწყო უკვე წირვა.
ეს იყო დაახლოებით ალბათ ესე 5-3 საათი და წირვა 2 საათ გრძელდება დაახლოებით უშუალოდ თვითონ წირვა. მე მინდა მოგახსენოთ რომ მიუხედავად იმისა რომ ბევრი წევრი ჩვენი ჯგუფის მანამდე არ იყო შეხებული აი წმინდა საიდუმლოებებს ყველა თქვა აღსარება და ყველა ემზადებოდა ამ წირვისათვის უნებრივია როდესაც ადამიანის შობის ღამის ბეთლემის გამოყოლში ფიქრობს წირვაზე დასწრებას რომ ის წინასწარ მოემზადოს ზიარებისათვის და აი 25 ადამიანი მიყავით იქა და ყველა მიზიარეთ ყველა წევრი ჯგუფის ზიარა ესე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის და წირვა დამთავრდა დაახლოებით ესე 5 საათისთვის ამის შემდეგ ჩვენ რა თქმა უნდა დავშებულიყავით მაგრამ სიმნელეში რა თქმა უნდა ამის გაკეთება არ შეიძლება და ჩვენ დავისვენეთ და როდესაც სტენდებოდა ჩვენ მაშინ უნდა დავშებულიყავით ჩვენ წამოღებული ჰქონდა კიდევ პატრიარქის საჩუქარი ეს იყო დიდი ფილა შოკოლადის დაახლოებით 2 კილოგრამი რომელიც საკმაოდ სქელი იყო და გაგუჭირდა და ამ შოკოლადზე ეწერა 2000 ესე რომ ძალიან ლამაზი იყო ეს ყველაფერი ეს იყო რითიც ჩვენ გავიხსნილეთ ამდენი მარხვის შემდეგ ჩვენ დაგვჭირდა ინსტრუმენტების მოშველება ჩაქუჩის და სხვადასხვა ინსტრუმენტების ამ ფილის დასამტვრევად და ყველამ გავინაწილეთ და საოცარი იყო რომ ჩვენ დიდი ხნის დიდი ხანი არ ქონდა საკვები მიღებული თითქმის მთელი დღე და საოცრად დავნაყდით ამ შოკოლადით რაღაც ესეც როგორც მადრი და ლოცვაკურთხევა ისე შეიძლება ჩვენ დავისვენეთ რამდენიმე 2-3 საათი და უკვე როდესაც კარგად გათენდა ჩვენ დავიწყეთ ქონო დაშვება. ნუ თუ ერთის ხრივ ჩვენ როდესაც ამოვდიოდით ძალიან ძიმე პირობები იყო ამიდის ხრივ, აი ეს დღე იყო რაღაც ცით რაღაც საოცარი კაშკაშამზე იყო ცაზე. არც ერთი ღრუბელი არ იყო და თან უარყოფითი გრადუსი იყო, ისე ყინავდა და საკმაოდ მაღალი ყინვა იყო და თან ძალიან ცხელოდა. იმიტომ რომ ამ სივრცეს აქვს ესეთი ქვაბის ფორმა და ეს თეთრი ყინული ირეკლავს ამ მზის სინათლეს და როდესაც ის ხდება რაიმე ზაგანს საოცრად ათფობს და ახურებს მას. ასე რომ ჩვენ რაღაც საოცარ ზღაპრულ სამყაროში ვიყავით. ეს უკვე იყო 7 იანვარი და ჩვენ დავიშვით დადათანობით დავიშვით ქვემოთ და იმ დღეს ჩვენ რა თქმა უნდა დავიშვით მეტეოს სადგურში, ხოლო მეორე დღეს ჯგუფის ნაწილი დაემართა ყინვორძვეზე წერვალის დასალაშქრად, ხოლო ჯგუფის ნაწილი და მეც მათთან ერთად ჩვენ უკვე ჩამოვედით ქვემოთ სოფელ გერგეთში და ამითი დამთავრდა ეს ჩვენი მოგზაურობა. მე მინდა კიდევ რამდენიმე გარემოებას გავამახვილო ყურადღება. ერთი ისიც რა თქმა უნდა ცოტა უხერხულია ეს სასწაულებზე ლაპარაკი, მაგრამ ერთი რამ საკმაოდ უცნაური ფაქტი იყო და მე მინდა ამაზეც თქვენი ყურადღება შევაჩერო. ჩვენ როდესაც ავდიოდით ბეთლემის გამოქვაბულზე იყო ნისლიანი ამინდი. ქარი აღარ იყო, მაგრამ საკმაოდ ისეთი ღრუბლიანი ამინდი იყო. მზე ჩანდა, მაგრამ ჩანდა ღრუბლებს მიიღმა და ჩანდა როგორც კონტური მხოლოდ მზის. და საერთო ესეთი განათება იყო და აი ჩვენ როდესაც მივახლოთ გამოქვაბულს, ჩვენ თოვლზე შევნიშნეთ მზის სხივი. ისეთ აი პირდაპირ ერთი წერტილი იყო თოვლზე, რომელსაც თოვლი ირეკლავდა. აი თითქოს და ღრუბელი რომ გაჩვლიტო, ესე იგი ნემსი და პატარა სხივი და თვითონ სხივი არ ჩანდა, რომ თოვლზე ან არაკლე ძალიან კაშკაში. და ჩვენ რომ მივდიოდით, ესე იგი ეს ეთყობა მზის მოძრაობა იყო, ეს სხივიც აი თითქოს ჩვენ მოყვებოდა, ესე იგი აი მიმართულებით მოძრაობდა და ჩვენ ეს გადავიღეთ ეს ვიდეო ფირზეც არის გადადებული და ფოტოზეც და რაღაც ესეთი უცნაური იმდენად უცნაური იყო რომ რაღაც აი ჩვენ მაგალითად როგორც ნიშანი ესე მივიღეთ ისგან და საოცრად ესე გაგვამხნევა ჩვენ აი ამ ფაქტმა და კიდევ მე მინდა რამდენიმე სიტყვით თვითონ შევეხო აი ამ თემას თაზე ლოცვის თემას თქვენ იცით რომ საერთოდ საქართველოსში თითქმის ყველა გორაკზე თითქმის ყველა მთის წვერზე სალოცავი არის აღმართული და ამას აქვს ფათეშორის თვითონ ბიბლიაში ძალიან ესეთი ღრმა საფუძველი და მეორე სხვა მე თვითონ შეიძლება მეკითხავს თასლელებისთვისაც და საერთოდ ყველა საინტერესებს ადამიანი რატო დადის მთაში რა იზიდებს ადამიანს მთისკენ და ეს სწორედ მე მინდა გითხრათ ბიბლიის მიხედვით ამაში ძალიან ღრმა საფუძველი აქვს ამ ბიბლიაში. ერთ-ერთი ყველაზე კაფე მაგალითი არის თუ როგორ მიიწვი, როგორ მოუწოდა ღმერთმა მოსეს მთის წვერისაკენ.
პირდაპირ ესეთი სიტყვებია, ეს იყო სინას მთა, სადაც მოსე საუბრა ღმერთს და სადაც მოსე მიიღო ჯული და მათ შორის აი ცნობილი ათი ცნება. ეს იყო სინას მთაზე, როგორც მოგახსენეთ და ბიბლიაში ეს წერია. მოუწოდა ღმერთმა მოსეს მთისწვერისაკენ და ავიდა მოსე და ჩამოვიდა ღმერთი მთისწვერზე. ასე რომ მთისწვერი და შემდეგაც სხვათა შორის აი ფერისცვალება მაგალითად უფლისა სწორედ მთისწვერ თაბორის მთისწვერზე მოხდა. როდესაც იესო ქრისტემ თავის სამოწაფე აიყვანა და მათ წინაშე იცვალა სხვათფერად. აგრეთვე ამაღლება უფლისა მთისწვერიდან მოხდა. თვითონ გოლგოთაც ესე იგი მთისწვერი იყო, ესე იგი თხემი იყო და ეს ზედა ადგილი. ასე რომ ამას რაღაცა თითქოს აი ძალიან ისეთი მნიშვნელობა აქვს და მე ამოვიკითხე ბიბლიის განმარტებებში თუ რატომ რა ნიშანი აქვს ამ მთისწვერს განსაკუთრებული და ცით ესე წერია რომ მთისწვერი ბიბლიაში არის სასופევრის სიმბოლო. ორი თავი ნიშნის გამო. ერთი იმის გამო რომ როდესაც ადამიანი წვერვალზე ადის ყველა შრომა ასვლისა აი წვერზე ასვლით თავდება. ესე იგი ძალიან მძიმეა იქ წვერვალზე ასვლა ძალიან დიდი შრომა უწევს ადამიანს და როგორც კი მიაღწევს ამას ეს შრომა ამით თავდება ესე არის სასופევრიც. სასופევრში მოხვედრა ძალიან დიდ შრომასთან არის დაკავშირებული რომ მოხვდება ადამიანი უკვე ამ შრომის განისვენებს და მეორე რომ მთისწვერზე, ესე იგი წვერვალზე უფრო მაღლა, უკვე აღარაფერი აღარ არის. აი ესევია სასופევრიც. ეთყობა ეს რაღაც კვეცნობიერად ადამიანში არის ეს მიზიდულობა და ეს ორი ეს არის მიზეზი, რატომაც ალბათ ადამიანი მთისწვერს რაღაც გარკვეულ სიწმინდეს უკავშირებს და მინდა გითხრათ, რომ ნამდვილად ეს საოცარი შეგრძნება არის, როდესაც ადამიანი აი ამ თითქოს ხელთუქმნელ ბუნებაში იმყოფება. როდესაც აი შენ უყურებს სამყაროს, ისეც როგორც თითქოს და აი შეიქმნა თავიდან, სადაც აი ადამიანი შეიძლება ხელი არ დაუკავებია. ასე რომ აი ჩვენ ძალიან ვალდობთ უფალს და ვალდობთ ესე იგი ჩვენს პატრიარქს ამ ლოცვისათვის და თავარი აზრი ალბათ ერთ-ერთი ის იყო რომ ჩვენ გვინდოდა რომ ეს ლეგენდა რომელიც არსებობდა ბეთლემის გამოქვაბულის შესახებ გამოცოცხლებინა. ჩვენ გვინდოდა რომ ბეთლემის გამოქვაბული ხელშესახები ყოფილიყო ჩვენი ხალხისათვის და ჩვენ გვინდოდა ჩვენი ხალხისათვის იგეზნა ო ქრისტეს შობის 2000 წლის საჩუქრად აი სწორედ ეს წირვა რომელიც ახსოვდა ბეთლემის მყინვარის ბეთლემის გამოქვაბულში. სადაც დიდებულს მთასა მყინვარსა ორბნი არწივნი ვერ შეხებიან, სად წვიმა თოვლი ყინულად ქმნილნი მზისგან აროდეს არადნებიან, სად უდაბურსა მას მყუდროებას კაცთ ჟრიამული ვერ შესვლენია, სად მეუფება ჭექა ქუხილსა ყინულს და ქართა მხოლოდ შთენია, უწინდელს დროში ღვთისა მოსავთა გამოუქვაბა მტმუნ მონასტერი და იმ ყინულში შეთხრილს ღვთის ტაძარს ბეთლემს უწოდებს დღესაც აერი. ჩვენი ჯგუფი შედგებოდა სხვადასხვა თაობის ალპინისტებისაგან, რომელთაგან რამდენიმემ გასულ გაზაფხულს დალაშქრა მსოფლიოს უმაღლესი მწვერვალი ევერესტი. ჯგუფი საგანგებოდ ემზადებოდა გამოქვაბულში გალობისათვის. ჩვენი მასწავლებელი იყო სიონის ტაძრის რეგენტი ქალბატონი მარიკა მძევარი.
5 yanvari. Sağamus 10 saat. Amo uptino aso persana teri mesmierebi. Ეკლესიასტეს 6 იანვარი. საუზნე გასვლის წინ. ეკლესიასტე გამოვა, ამოვებათა და ყოველი გამოვა. ადამიანს რას მათებს შრომა, რომელსაც იგი დისკი შეწევა. თაობა მიდის, თაობა გუდის ის მომხდა. გამოდეს, გამოდეს. თაობა მიდის, თაობა ბოდის, ეს ქვეყანა უცვლელია უკუნისამდე. აღმოხდება მზე და ჩადის იგი, უბრუნდება თავის ათმის და პლავიკიდან ამოწყინდება. Sanfırtisagın mikris kari kabul de başlıyor. Sanfırtisagın mikris kari kabul de başlıyor. Mikris kari kabul de başlıyor. Tavuz stres. Yine esin mi cakı bu? ახლა გამოჩნდება ადგილი კლდის ორ ქიმ შორის, სადაც დგას ლითონის პატარა ტაძარი 4000 მეტრის სიმაღლეზე. Ლეონ, თოკი მოგაქვს შენ? Toki şantan aradı, hocam. გამოქვაბული არის ამ დიდი ლოდის ქვეშ. არა, არა, ბიჭო. ქვეხედავ ზისხივს, რომელიც მთელი დღის განმავლობაში დაყვებოდა. ცხადია, განდეგილის მსგავსად წიგნის მიყუდება არ ვიცდი. Bizina alay sarıçıya. Armin arşa mexo. Sxivze titiyos bizina. Sidio. Ekhla ra erti tkhovna maqs. Gasxedit ra qol. Ara, ედელზე ვამაგრებთ საგანგებოდ მომზადებულ თექის ხატებს, რომელთა ავტორია ხატწერი ნანა თოლომაშვილი. Domisagan enatasa kutqolas upagen gulni tveni oveni romeni zaqvisa angelozi rame tu chventan azmeti sakvirveli tanamzaqvaza tsmindao tsmindao tsmasa mermisa misaugunesasamin ola tsmindao dedo palofis chobelo chevan azunemi rande uzuleban cheni muzo chodo chemsa chventa ioneze dazneli sa 12 mozapita mista da tsmindisa Dirsisa mamisa chuis
საცმლის ამისა მონასტრისა და ყოლისა ქალაქისა და სოფლებისათვის და საცმლო მიკვიდრდა მაშინა უფლისა მიმართვილოთ კვართით ანუ სტიქრით შემოსვის უფლება მიენიჭათ იმ თავსვლელებს რომლებიც ადრე იყვნენ აზიარ ადგილობრივი თავსვლელი გიორგი იგივე ზურაბ სუჯაშვილი მარჯვნივ არის თამაში არაშენიძე, რომელმაც ღამის ორის ნახევარზე ამოკვიტანა ვარსკვლავი და შემდეგ მთელი წირვა ძილში გაატარა. ჩვენებით გამოჩნდა გამოუჩნდა მას დარქვა იოსებ ძეო დავითისო ნუ გეშინ იმ მიყვანებად მარიამისა თუ დიდე გულად დიდება შენ და მეთო ჩვენო დიდება შენ და სიბზნე და განძებსა და ყვალად და ვამ გელვარე სიტყვით და განაცად უნებით ასოდი მამისა დანა აღეხვენით ჩვენი თქვენი მთავარნო და აღეხვენით ჩვენი საუკუნენი და შეუფეს შევიდეს მეუფე დიდებისა დემეგალობთ ვინ არს ესე მეუფე დიდებს ვინ არს ესე მეუფე დიდებისა ვინ არს ესე მეუფე დიდებისა ნანანო ვინ არს ესე მეუფე დიდებისა უფლისა მიმართვილოცო უფალო უბალო შეგვიწარე ეს არის ტრაპეზის ქვა რომელიც დაგვთვა გამოქვაბულში იგი ადრე ალბათ გამოიყენებოდა როგორც ჯურის კვარცხლბეკი თქვენ ხედავთ მასში წმინდა ნაწილის ჩადებას და მასალის ჩასხმას. მოწმინდესი და უნეტარესი, სულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი და მცხეთა თბილისის მთავარ ეპისკოპოსი. დიდი მეუფე ბაბაი ჩვენი ილია, მოიხსენოს უფალმა ღმერთმა სასწაულსათვისა. ოლადვე აზდა მარადის და უკუნითი უგუნისამდე ნუ ყოფნობით შემთხვე სიმცხე აღა შემიძლია იერუსალიმის ამასი ტესტორკი სიმცხე საჭირო სისპოლა ევნიდე უბალო რომელმა ოვლაწმინდა სული შენი ჯამსამ მესამესა მოწაფეთა შენთა გარდამოვლენ და ანთლენი გინი მასახირნული შენი უფალო რომელმა ყოვლადწმინდა სული შენი ჯამსა მესამე სამოწაფეთა შენთა გარდამოვლენ და ანთენი გინი მასახერ მომიგებ ჩვენგან არმად განმახლე მეგრებები შენ აკურთხე მეუფე ზმნებს და ყავკა პურესა ბათუსა ხორცის და შენისა ამინ აკურთხე მეუფე ზმნებს ყოლო ბარდი სამაშინა ბათუსონ სის ქრისტე შენისა ამინ აკურთხე ორია შესვალე სული და შენი და წმირითა ამინ სიცოცხლე ჩემგილია დავიჩოთ უყურო ჩვენ გვეხედავთ ჩემ ჩამოსვლას. აქ გადაღებული არ არის დაშვების დაწყებისას გადმოვარდი და ფეხების ზემოთ დამრჩა.
რის გამოც ალპინისტები შეშინებულები დროდადრო მახსენებენ, რომ ფეხები ზემოთ არ დამრჩეს. რათა ხერხს მისლია? ოჰ, ჯიგარი ხარ, თაზო, ჯიგარი. აჩილა მეტი აღლარდა და აღლარდა თო. ახლა კადრში კარგად არ ჩანს, შემდგომში გამოჩნდება. კედელი, რომელზეც არის გამოქვაბული, არის სრულიად ვერტიკალური. Petu adamı. Ne kadar? Ne kadar mı adamı? Ha? Peki böyle yaptar mıydı lan? Çekemle gidiyor. Ay video. Çekemle gidiyor ya. Nela, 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 nela dicho. Ve var abi. Ne tamam nere nasıl? Ne oldu var abi? O sağ gol tazı sağ gol. O gidiyor. Gidi nel nela da uçtu nel nela. Ne oldu pekem zemo nuto ev. Çakın pekemi kremos kremos. Zaten sonra gördüler az uçuyan tamıştı. Mavuşu mavuşu bitti lan. Ne oldu tam odi marjini yakalıyorsun. Marjini tam odi. Sağ ol. Sağ ol. ეს გახლავთ мама ბასილი. Мама, თოლს გამოკელი და გამოკელი კონმას ბილიქს. თამამად, мама. თამამად, ადვილი სათქმელი. როდესაც ევერესტზე ხარ ნამყოფი. Ара ის ზე. Ара თუ ზავტო. აბა ის გორჯე გაბი აქ ტიკაპი ჩაპი. ვაზი გახსენება. ა, გამიშ ცოტა. მიდი, მიდი წავდი. დაეკიდეთ, დაეკიდეთ. ჩავხსენ თოლი გამოდავს. Арас ჩე ჩე სახი ჩვენსკენ. აი ესე. ორი აი ესე, კი. მაგიდაკი. მი გამიუში, მიუში ესო, მიუში, მიუში. აი ბიჭო, მიუში. წამოვა, წამოვა. აჰა. აბა ჩაიები მაგაში. ჩაიები ნე ვარ მაგაში. ლაზარ, ხო? ბიჭო, ვენო. ჰაო. ოთახანი ეხლა მას გაჩერდი, აი არ მას ექვსი გაწი. გავიგე. ჰო? ნუ ვაწამოხალ ცოტა ხანია. სამი წა. ანდი თავისუფალია. ო! ავიგე. Jorik zidan momavari ay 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 lo mogbe biz
სასემდე მოგვების დაღვან სასემდე აი არიდოინა ჩვენც მივიდეთ დაღვანისე ჩვენც მივიდეთ დაღვანისე აი არიდო და შევწირო Muri da gundruki ai ai loida o zahu zadekembersa o zahu zadekembersa ai ai lo Kriste ishva Betevsa Kriste ishva Betevsa